ერთი კვირა მე და ჩემი მეგობრები ვიმყოფებით აჭარის მაღალმთიანეთში, კერძოდ შუახევის რაიონში, სადაც შევარდა ქართული ეცნების ხარდაჭერები და სადაც ხუთი რიცხვის აქციასთან დაკავშირებით ვღებლობთ მონაწილეობას საორგანიზაციო საქმეში. სადაც აღმოვაჩინეთ, რომ ერთ-ერთი ამ ჩვენი ჯგუფის წევრი იყო შემოგზავნილი ხელისუფლების სპეცსამსახურების მიერ. ჩვენ მას ვთხოვეთ, რომ გაიხსნა მისი მანქანა, სადაც ჩვენ ვიპოვეთ ჩამწერი აპარატურა. სხვათაშორის მან შემდეგ განაცხადა, რომ ეს აპარატურა თვითონვე შეიძინა და თვითონვე თავის ხელით აქვს გამონტაჟებული. შემდეგ ბრალი დაგდორო, თითქოს ჩვენ ეს აპარატურა მოუპარეთ და მეორე დღეს დილით მე ჩემ მეგობართან გახვდით სახლში, სადაც შემოვიდა პოლიცია, შემოვიდა კერძოდ ბათუმის თუ აქვსები კრიმინალური პოლიცია. მათ გადმომცეს უწყება, რადგან მე ხელი მოვაწერე და მოთხოვე, რომ ადვოკატის თანხლებით აუცილებლად გამოცხადებოდი პოლიციაში, ხოლო მათ ძალის მიერად, ძალის გამოყენებით ჩამწეს მანქანაში და წამოყვეს პოლიციაში. სადღაც რამოდენიმე საათის განმავლობაში, დაახლოებით 8 საათის განმავლობაში, 7 შეიძლება გრძელდებოდა დაკითხვა და ბოლოს გამოთავისუფლეს და მითხრეს, რომ თუ დამატებითი შეკითხვები გაჩნდებოდა, უცხოდ ამერიკაში. ირაკლიო დოგორჯგინძეს თურმე მანამდის იმ დღეს აღმოუჩინეს თავის საკუთარ ავტომანქანაში, რომელიც ამ ახალგაზრდებს ერთიერთსაქულებოდა, მოსასმენი აპარატი და ვიდეო თვა. ხო და ვისაც ეს აღმოუჩინეს, პირდაპირ პოლიცია მივიდა და უთხრა ამას, რომ უნდა წამოქვიდეთ პოლიციაში. რაც შეეხება ჩვენ წინააღმდეგობას უწევდით, რატომ მიხყავთ ან ჩვენ თანდასწრებით წაიყვანეთ, ამბიციურნებით, რომ აქვია ადვოკატის მოსლამი რატომ იყვნებით, მაგრამ მან პირდაპირ მისცა ინტერვიუ ტელევიზიას და განაცხადა, რომ ეს მოსასმენი აპარატურა და თქვათ ვიდეო თვალი იყო პირადად ჩემს მიერ დამონტაჟებული უსაფრთხოების გამო და ამ ახალგაზრდებმა ის აღმოაჩინეს და გამინადგურეს. და ამით ფაქტიურად მან მისი მისია ამოწურა, აღიარა ეს დამონტაჟებული ვიდეო თვალი და წაიყვანეს პოლიციაში. ფაქტში პოლიცია იყო, აღარ შემოსულა, აღარ ამირადებდა. ეს ბათუმში. არავინ არის საყვანი. შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს სამსახურს კითხავს და გეტყვის პასუხს. არის საფუძველზე დააკავეს, ანუ ეს. გეტყვის შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს სამსახურს.